მოგესალმებით, ფირფასო მეგობრებო. ეთერშია ტელე 32. ხვალად მიათე ბაღის მართველი ნინო ქობულაძე. ჩემი მოღვაწეობის 14 წლის თავი არის აი ამ საბავშვო ბაღში. თუ ბავშვი არ გიყვარს, თავისთავად ვერ იქნებით ხელმძღვანელი და ბავშვი პირდაპირ კომუნიკაცია შემდეგ მოზარდობაში და აი ჩვენს ფესტუმრად 32 სკოლას. მართალია დღევანდელი დღე არ გახლავთ 5-6-იანი ჯგუფის და არის მხოლოდ 4-5-იანი ჯგუფის, მაგრამ წინაპირობა არის სასკოლო მზაობაზე და ჯერა ნამდვილად შედგება კომუნიკაცია მეათე ბაღსა და 32 სკოლას შორის. როლიქში დიდი მადლობა მობრძანებისთვის და ასეთი კითხვა მაქვს. რას ფიქრობთ ჩვენ სკოლაზე ახლა მოდით და ნახეთ ბავშვები გაიცანით და გაინტერესებს თქვენი აზრი? ძალიან დადებითი შთაბეჭდილება მაქვს თქვენი სკოლის შესახებ. უშუალოდ ჩემთვის საინტერესოა ის მომენტი, რომ პრაქტიკული მეცადინეობით შემოვედით და არა პიარით. ძალიან კარგია მასტერკლასები თქვენი მასწავლებლების, ასევე ინტეგრაცია ჩვენს ახსავსდებლებთან, რასაც დადებით ემოციას იწვევს ბავშვი და სკოლისაკენ ინტერესს უღვივებს. ზუსტად ეს გვინდა მომავალი თაობისათვის, რომ ავსადოთ სწორი მოქალაქე, უკეთესი მოქალაქეები ჩვენი მამულისათვის. მადლობა დიდი. 32 საჯარო სკოლაში ღია კარის დღემ განსაკუთრებულად ჩაიარა. ჩვენ გულთბილად მივიღეთ მომავალი პირველკლასელები და მათთვის მრავალფეროვანი, სახალისო და შემეცნებითი მასტერკლასები ჩავატარეთ. პატარა სტუმრებმა მონაწილეობა მიიღეს აქტივობებში, სადაც სწავლა თამაშად იქცა, ფერები ისტორიებად და მოძრაობა შემოქმედებად. მათთვის სკოლა მხოლოდ წიგნებისა და დაფის სივრცე არ ყოფილა. ეს იყო აღმოჩენებით სავსე, სიყვარულით გაჯერებული გარემო, სადაც ყოველი კუთხე რაღაც ახალს ხპირდებოდა. თავისი საქმის პროფესიონალმა პედაგოგებმა სალომე თადუმაძემ, მაკა ჭელიძემ, ელენე კოკელაძემ, სოფო ფურცხვანიძემ, თამარ მიქაძემ, ნინო დოლაბერიძემ, ლელა მოსეშვილმა, მარიამ იობაძემ, თამარ ციცვიძემ, თამარ აბდალაძემ, ანა ჭანტურიამ, ეკატერინე ჩარქსელიანმა, თამარ მურუსიძემ, ანჟელა კვინიკაძემ, ხათუნა ლეთოდიანმა და თეონა ძნელაძემ პატარებს საკლასო ოთახებში ზღაპრული გარემო დაახვედრეს. ბავშვების თვალებში ენთოცნობის მოყვარეობა. ისინი ინტერესით უსმენდნენ მასწავლებლებს და ბავშვური მხიარულებით ივსებოდა მთელი სკოლის ეზო და საკლასო ოთახები. ზოგს ფუნჯი ეჭირა, ზოგს წიგნი, ზოგიც ცეკვავდა, მაგრამ ყველა ერთად ერთ დიდ მღელვარე სამყაროში იყო, სადაც ცოდნა იწყება სიხარულით. ჩვენთვის მთავარი მიზანია პირველივე ნაბიჯებიდან შეაყვაროს სკოლამ, ბავშვებს სწავლა, მიაჩვიოს გუნდურობას და აჩვენოს, რომ განათლება მეგობრული და პოზიტიური პროცესია. სწორედ ამიტომ ვქმნით ასეთ დღეებს. ბავშვებმა უნდა იგრძნონ, რომ ისინი სასწავლო გზაზე მარტო არ არიან, რომ სკოლა მათ გვერდით დგას, ზრუნავს და მოტივაციას უღვივებს. 32 საჯარო სკოლა ყოველთვის მზად არის, ყველა მსურველს გაუღოს კარი, ცოდნის, სითბოსა და მომავლისაკენ. 32 საჯარო სკოლაში ღია კარის დღე საქმიან და მეგობრულ გარემოში წარიმართა. ჩვენ სიამოვნებით მივიღეთ მომავალი პირველკლასელები და მათი მშობლები. სკოლის პედაგოგებმა პატარებისთვის გამართეს სხვადასხვა სახის მასტერკლასები, რომლებიც მათ შესაძლებლობებსა და ინტერესებზე იყო მორგებული. აქტივობები მოიცავდა შემოქმედებით მუსიკალურ, სპორტულ და საგანმანათლებლო სესიებს. ბავშვები ხატავდნენ, კითხულობდნენ, ცეკვავდნენ, მონაწილეობდნენ გუნდურ თამაშებში და საკუთარ ხელნაკეთ ნივთებსაც ქმნიდნენ. ეს ყველაფერი მიზნად ისახავდა, რომ მოსწავლეებისათვის სკოლის გარემო უფრო გასაგები და ახლობელი გამხდარიყო. მასწავლებლებმა შექმნეს სასიამოვნო და მრავალფეროვანი საგანმანათლებლო სივრცე, სადაც ბავშვებს საშუალება ჰქონდათ თავისუფლად გამოეთქვათ საკუთარი ნააზრევი. მშობლებისათვის ეს იყო შესაძლებლობა უკეთესად გასცნობოდნენ სკოლის ხედვას, სასწავლო პროცესის მიმდინარეობას და იმ ადამიანებს, ვინც მათ შვილებს ყოველდღიურად გაუძღვებოდა ცოდნის სამყაროში. ღია კარის დღის მთავარი მიზანი იყო ბავშვებს სკოლისადმი პოზიტიური დამოკიდებულება ჰქონოდათ პირველივე ნაბიჯებიდან და დაენახათ, რომ სწავლა შეიძლება იყოს საინტერესო, სახალისო,
მეგობრული და დასამახსოვრებელი პროცესი. 32 საჯარო სკოლა კვლავაც გააგრძელებს ასეთი ინიციატივების მხარდაჭერას, რათა სკოლის სივრცე ყველასათვის გახდეს განვითარებისა და კომფორტის ადგილი. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მომავალ შეხვედრამდე. მალე დაგიბრუნდებით საინტერესო ამბებით. კარგად! ნახვამდის!